ხალხო და დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს Foraging SMP-ზე. და დღეს ჩვენი ჩელენჯი იქნება 0, ანუ 0 დოლარიდან ავიდეთ 1 მილიონამდე. იმედია ამ ვიდეოში მოვახერხებთ 1 მილიონამდე ასვლას და აღარ დაგვჭირდება სხვა ვიდეოები ამისთვის. მერე კიდე იქნება ჩელენჯები 0 დოლარიდან 10 მილიონამდე და ასე შემდეგ. ასევე გირჩევთ რომ ამ SMP-ზე ითამაშოთ, ძალიან კარგი SMP-ია. დონატივით, აი იგივე ყველაფრით. ადმინ აბიუზები ხშირად ხდება. ამიტომ გელოდებით რომ დაჯოინდეთ. ასევე მე გავხსენით ჩემი Discord სერვერი, ანუ Discord-ზე, სადაც შეგიძლიათ შემოხვიდეთ, აღწერ, ანუ YouTube-ზე დავწერ რაცაა ჩემი Discord სერვერი და შემოდით და ხანდახან ვითამაშოთ, ვილაპარაკოთ, ან ბევრი რამ გავერთოთ. ახლა კი დავიწყოთ კიტით. მოდი გადავაგდოთ ყველაფერი, რაც ინვენტორში გვაქვს და კიტს ჩავწეროთ და ავიღოთ ჩვენი მაგარი კიტი. Default კიტი, რომელიც არის ეს. ახლა კი გადავალთ RTP-ზე და ვნახავთ პირველ ფულის საშოვნ მეთოდს. ხალხო, ისევ გიბრუნდებით და როგორც ხედავთ, რაღაც ვიპოვე, სადაც არის არმორები და ამას ავიღებ, არავის არ დავუტოვ. ყველაფერს დავითრევ, რაც აქ იყო. და ისევ გავაგრძელებთ ძებნას ბეისებისთვის ან რამე კაი ფულის მეთოდისთვის. ხალხო, სანამ მივდიოდი რამეს საშოვნელად, აქ დიდი ხვრელი ვიპოვე. იმედია ბეისი არის ახლოს, რომელსაც ჯერ ვერ ვხედავ. ჩვენი კიდე ჩათხრილია ხალხო, ამასაც ჩავყვეთ ბარემ. აქ რო ჩავძვრებით, იმედია ნამდვილ ბეისს ვიპოვეთ. მაგრამ ბეისი არაა, როგორც ჩანს. და night vision უნდა ჩავრთოთ. ასევე ამ SMP-ზე მეორე აქაუნთით მithამაშია და მე დავპოსტავ ერთ ფოტოს, სადაც იქნება ჩემი ბეისი და კიდე გათხრილებია. ხალხო, გიბრუნდებით და ჩვენი პირველი ფულის მეთოდი იქნება ამეტისტების გაყიდვა, რაც თითო სტაკი დაახლოებით 13 000-ად იყიდება და ბარემ ამით ვიშოვით ჩვენს პირველ კარგ ფულს. მერე კიდე რამე ფარმს გავაკეთებთ, რომელიც იმედია იქნება bone meal-ის გარეშე, რათა bone meal-ის ფული არა გვაქვს. ან ორდერებს ჩავაბარებთ. და ორდერებში კაი ისეთი არაფერია. ნუ ახლა მოდი ჩავაბაროთ ჩემი 9 sugar cane-ი, რომელთაც ვიშოვე 1800 ფული და ამას რომ მთლიანად გავთხრი, ანუ ამ ამეტისტ geodes დაგიბრუნდებით და გაჩვენებთ ზუსტად რამდენ ფულს გავაკეთებ. ნუ ხალხო, ჯერჯერობით სამი სტაკი ვიშოვეთ და კიდე 24 და მოდი ჯერ ამით გავაკეთოთ ფული და ვნახოთ კიდე რას ვიზამთ. 47 000 მაქვს. კაი, მოდით ამით რაღაც ფარმი გავაკეთოთ. ავტომატური. ხალხო, მე აქ წინასწარ დავდგი home-ი, რომ მერე ბაზა გავაკეთოთ და ბარემ ეს კაი ადგილია და გავაკეთებ აქ ბეისს მომავალში და ჯერჯერობით ხალხო, ეს ძალიან კარგი კოორდინატებია ბეისისთვის, რო ავაშენო. თან აქ ახლოს არაფერი არაა. ქივები და ამიტომ ამ ადგილს მომავლისთვის გამოვიყენებ და ახლა კი რტბ-ს ვიზამ, ბევრ კელპს მოვაგროვებ, გავყიდი. ან აქ მოვიტან და დავიწყებ უკვე ბეისის გაკეთებას.. და ესე გაგრძელდება ყველაფერი. მანამდე ხალხო, სანამ ბეისის გაკეთებას დავიწყებთ, მოვაგროვე 9 კელპი, ახლა კიდევ ვიყიდი მატერიალებს ფარმისთვის. როგორც ყოველთვის ვყიდულობთ 20 ჩესტს. ვყიდულობთ 20 ჰოპერს. იყოს რატომაც არ მინდა. ვყიდულობთ 9 დისპენსერს, 9 ობზერვერს. კიდე ინვენტორიდან რაღაცებს გავყიდი და ვიყიდით ერთ სტაკ redstones, ვიყიდით კომპარატორს. არა, კომპარატორი არ გვინდა, მაგრამ დაგვჭირდება მომავალში და ლევერს. რომ გავაკეთოთ ჩვენი მარტივი ბეისი. ხალხო, უკანა ხმებს ნუ შეიმიჩნევთ. მოდით, სანამ მე მინდა რომ ბეისს გავაკეთო, იმ ადგილს მოვშორდები და დავიწყებ ვილიჯის პოვნას. და ვილიჯერებით გავაკეთებ ბეისს, რომ ვიშოვოთ ძალიან ბევრი ფული. თან ძალიან მარტივად. ასევე სანამ მე ვილიჯს ვეძებ, თქვენ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, დაწერეთ კომენტარი და შემდეგი ვიდეო გამოვა მგონი 1-5 ლაიქზე და უკვე ვიპოვეთ ვილიჯი, რომელიც დამტვრეული ჩანს. როგორც ხედავთ, ეს ვილიჯი დაგრიფულია და ბრუტ ვუნოქრათ, რომ ახალი ვილიჯი ვიპოვოთ. ფაკ. გამლო ტუპო ვქენი და ოიმე გამიტანდა ტოტემი, მაგრამ არ უშავს, აი იქეთკენ წავალთ და იმედია კაი ადგილია და ვიპოვით მალე ვილიჯს, გავაკეთებ მენდი გვილიჯერებს ანბრეიკინგის, რომ არმორები გავაკეთო მაქსი. და ისევ იმ ადგილასა ვარ? მგონი კი. ხალხო, მგონი ისევ იმ ადგილასა ვარ, კი. როგორც ჩანს, ისევ იმ ადგილასა ვარ რტპ-ზე. ანუ what? დაწერეთ ეს ლაქი არის თუ არა. ხალხო, სანამ ვილეიჯს ვპოულობდი, ვიღაც კაცი არის აქა და უნდა მივაკლა. ო არა, მგონი მოძრაობა დაიწყო. სადაა? დავკარგე. არა. ხალხო, ახლა უნდა ვიპივიპიო იმენა, მაგრა მაინც ჩანს ეს ტიპი. პირველად ხედავ ამ ექაზე ვიღაც ტიპს. უნდა მივაკლა. არ უნდა გავუშვა ხელიდან. ხალხო, კიდევ არის აქ. არ სად არ წასულა. კიდევ მივაკლავ, იმედია ასე. მედია მივაკალი. ხალხო, მგონი მოვკალი ვიღაც. აუ, აღარა მაქვს ტოტემები. ჯანდაბ არა მომკლეს. ჯანდაბა მომკლეს. არა უშავს ხალხო. არც ეგრე კაი PvP-ერი ვარ, ამიტომ ხდება ხოლმე. ახლა კი დავბრუნდებ ისევ ჩემს ძველ რტპს გვიზამ ჯერ და ხისგან რაღაც ნივთებს დავიკრაფტავ და ისევ ჩემ ძველ ბეისთან მივალ. მოკლედ ხალხო, პირველ ეპიზოდში ვერ ვიშოვე 1 მილიონი, ამიტომ მომავალ ეპიზოდს დაელოდეთ.